ესე დღეს ვიმყოფები ბოტანიკურ ბაღში და მართალი გითხრათ ცოტა შოკი მაქვს, იმიტომ რომ დიდი ხანი არ ყოფილვარ. გადაცემაში პროექტზე სტუმრად ყავს ირაკლი არჩაია, ბათუმის ბოტანიკური ბაღის დირექტორი და მე ვფიქრობ ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ. ძალიან მაგარი ქალაქი გვაქვს ბოტანიკური ბაღი ხომ საერთოდ, იმიტომ რომ აი ირაკლის გამოჩნდა აგერ და გავისაუბრებთ ძალიან ბევრ თემაზე, აბა იყავით ჩვენთან ერთად. ირაკლი გამარჯობა. Პირველი კითხვა რაც ახლა რომ მოვდივით აქ და ამოვედით ჯგუფთან ერთად. პრაქტიკულად თელი კვირის მანძილზე რომ ჯგუფთან ერთად იმყოფებით ამ გარემოში, საინტერესოა რა ემოციურ მდგომარეობაში იმყოფებით ამ ლამაზყეთებზე. თან წელს ძალიან თბილი ზამთარი ჰქონდა. რას ნიშნავს, როდესაც სულ ამ სილამაზეში ხარ? მოქმედებს რეალურად ფიზიკო ემოციური? ესე იგი, არსებობს ადამიანი, რომელიც იმყოფებოდეს ბოტანიკურ ბაღის ტერიტორიაზე და ან ფანტაზიის უნარი, ან რაიმე ოცნებები, ან რაღაცები, აღქმები არ წარმოეშვას იმდენად უნიკალური ამითაც ბოტანიკური ბაღი თავის მდებარეობს და რაც ეს ეს პეიზაჟური ადგილმდებარეობები, ეს გადასახედები, ზღვის ფონი, მთის ფონი, ეს არის უნიკალურობა, რაც წარმოშობს საერთოდ და ქმნის ერთობლიობას ბათუმის ბოტანიკურ ბაღის, გარდა იმისა, რომ მცენარეული ნაწილი გვაქვს უნიკალური ნიადაგური და კლიმატური პირობები. ხა შეიძლება აქ წვიმდეს და ბათუმში კარგი ამინდი იყოს, მიუხედავად იმისა, არ არის დიდი დაშორება. ასე რომ, რა ვიცი, ფანტასტიკური ადგილია. რამდენი წელი ხარ მძღოლობდი? აი, მეცხრე წელი დაიწყო რაც ხარ. ეხლა რა საინტერესოა, მთელი ამ 9 წლის მანძილზე რა პროცესები გაიარა ბოტანიკურმა ბაღმა? ძალიან მნიშვნელოვანი. მათ შორის ალბათ ძალიან საინტერესოა საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით. ყველა მიმართულებით საინტერესოა მორწმუნედ ბოტანიკურ ბაღში. ეხლა რა შეკითხვაც დამისვით, რამდენი წელია ხარ თო? ამას ყოველთვის ესე ვეუბნები ყველას, რომ ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა. უდიდესი პასუხისმგებლობა ისტორიულ დაცემულებას ხელმძღვანელობდე და ეს წვირთი და პასუხისმგებლობა გარდა თანამშრომლების რაოდენობისა და ეს მისია, რაც აქვს ისტორიულ ბათუმის ბოტანიკურ ბაღს, ეს უნდა იტვირთო და ფიქრობ, რომ ესე ამბობენ ჩემი თანამშრომლები, რომ ნორმალურად, ასე ვთქვათ, ჩემ თანამშრომლებთან და მენეჯმენტის გუნდთან ერთად ნორმალურად მივყავს და საიმედო ხელშია. არა მარტო ირგვლივ, მთლიანად ბათუმის ბოტანიკური ბაღი საიმედო ხელშია და რა ვიცი, ძალიან ბევრი გეგმები გვაქვს. ეს გეგმები თანმიმდევრულია, ეს არ არის ამბიციური გეგმები. წლიდან წლამდე ძალიან თანმიმდევრულები ვართ, პრინციპულები ვართ და რაც თავარი ეს ყველაფერი შედეგზე უნდა იყოს ასახული და გვაქვს ძალიან კარგი შედეგები ყოველგვარი ტრაბახის გარეშე, თუნდაც გასულ წელს ჩვენ იცით ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო მივიღეთ World Travel Awards-ის 2023 წელს წამყვან ევროპის წამყვან ბოტანიკურ ბაღებთან ბაღად დავსახელდი და ჩამონათვალეთ კიდე ერთხელ. დიდი მადლობა და ულოცავ ქალაქს და ქვეყანას ულოცავ, ძალიან დიდი გამოხმაურება მოხვა არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ და ჩვენი ბოტანიკური ბაღები მსოფლიოდან, ევროპის კონტინენტიდან, მსოფლიოდან გვილოცავდნენ ამ ძალიან დიდ აღიარებას და ეს ურთიერთობები ამ მიმართულებით გრძელდება, რომ საერთაშორისო ასპირაზე კიდე უფრო ცნობადი გახდეს. Ну, რაც შეეხება გეგმებს წლევანდელ წელსაც, როგორც ყველა წელს ძალიან თანმიმდევრულად, ძალიან გააზრებულად, პრინციპულად ჩამოყალიბებული გვაქვს გეგმა. გეგმა, თუნდაც აი ინფრასტრუქტურული პროექტების, კაპიტალური ინფრასტრუქტურული პროექტების, ხშირად ვახცენებთ ჩვენ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, იმიტომ რომ ეს პრაქტიკულად მიბმულია სერვისები. თუ არა გაქვს გამართული ლოჯისტიკა და ინფრასტრუქტურა, შესაბამისად ვერანაირ სერვისს ვერ შესთავაზებ შენ მომხმარებელს და ვიზიტორს ზოგადად. საერთაშორისო ურთიერთობები რაც ახსენე. ძალიან მნიშვნელოვანი გეგმები გვაქვს, ეხლა მზადდება ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტები ლონდონის ბოტანიკურ ბაღში. შეიძლება გადაცემაში ასე ვთქვათ ექსკლუზიურად ვიტყვი, სადაც შეხვედრები გამართება და მოკლედ ვიტყვი, რომ ჩვენ გვინდა რომ ბათუმის ბოტანიკურმა ბაღმა უახლოეს პერიოდში, არ მინდა ხა მოვლენებს წინ გავუსწრო, ძალიან მალე უახლოეს პერიოდში და ეს ძალიან რეალისტურია, უმასპინძლოს აი დაახლოებით რომ მაყურებლისთვის გასაგები იყოს გაეროს დომა რო ჩატარდეს ბათუმში. ესე იგი მიზნად გაგვთეს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა მოვიწიოთ სოფლიო ბოტანიკოსები ორგანიზაცია თვითონ BGCI ბოტანიკური ბაღების საერთაშორისო საბჭო. ჩვენს კოლეგებთან ერთად მუშაობთ. როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ და გვინდა რომ ეს ადამიანები მოვიყვანოთ ბაღში, ვაჩვენოთ ჩვენ რა შესაძლებლობები გვაქვს, რა გავიარეთ, რა ეტაპზე ვარ და რა გვინდა საერთოდ მომავალში, რომ ჩვენი პრინციპები და მისია, რაც სოფლიოს ბოტანიკურ ბაღებს აქვს, ამ მიმართულებით მივდივართ და რა თქმა უნდა, ამასთან ერთად სახელმწიფოს როლიც მნიშვნელოვანია და მხარდაჭერა ამ მიმართულებით. ეს არ ამატო არის ბოტანიკური ბაღის გაცნობა, ეს არის ასე ვთქვათ, ცნობადობის ამაღლება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რეგიონის. ჩვენ როდესაც
საერთაშორისო ვიზიტებს ვახორციელებთ, იქაც არა მარტო ბოტანიკურ ბაღზე ვსაუბრობ, ჩვენ ძალიან მჭიდრო კავშირი გვაქვს საჭარის ტურიზმის დეპარტამენტთან და მათი მხრიდან ხარდაჭერა არის და ჩვენ როდესაც მივდივართ საერთაშორისო ვიზიტებზე, იქაც ვსაუბრობთ ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენს რეგიონზე, ჩვენს ბოტანიკურ ბაღზე, ჩვენს უნიკალურ ბუნებაზე და აი ესე ვაცნობ და ესე აქტიურობ საერთაშორისო მიმართულებით. სახეობები მცენარეების, რომელიც ამ წუთას არის დაცული ბოტანიკურ ბაღში. ემატება რამე სიახლეები ამ თვალსაზრისით. რასაკვირველია, ეს არის მთავარი მისია ბოტანიკური ბაღის კოლექციებზე ზრუნვა, გადაშენების პირას ყოფი მცენარეების თავმოყრა ბაღის ტერიტორიაზე, მისი დოკუმენტირება და ასე ვთქვათ, შემდეგ ბუნებაში ასე ვთქვათ, მისი დაბრუნება კლავ და განვითარება და მრავალფეროვნება მისი დოკუმენტირებაში, ინვენტარიზაცია. შემდეგ ამ ყველაფერს სამეცნიერო საქმიანობა მოსდევს და ჩვენი თანამშრომლები 24 საათის განმავლობაში ზუსტად ამ პროცესს ემსახურებიან. ცენტრალური კოლექციის ზრუნვა, ზრდა მომავალში. ბოტანიკური ბაღის ტერიტორია 100 ჰექტარს შეადგენს. Da, ძირითადი ნაწილი არის ეგზოტურ მცენარეთა თავმოყრა, კონტინენტური სისტემით არის, სხვადასხვა კონტინენტებიდან. ხო, ძალიან საინტერესოა, ხო, მაგის. აი, ეგ არის ზუსტად უნიკალურობა. Ну, რა თქმა უნდა, ადგილობრივი ფლორაც არის წარმოდგენილი ბაღში. Да, თან მე მგონი, აი, რაღაცა ძალიან ძალიან მრავალსახეობაა წარმოდგენილი. ძირითადად ესეთი ტიპის მცენარეები, ტროპიკული და ესეთი ეგზოტური ტიპის მცენარეები საზღვარგარეთ ჩვენ ნახულობთ ორანჟერიებში, სპეციალური ინფრასტრუქტურაში მოწყობილს და რა ჩვენთან ღია გრუნტზეა? რაც ყველაფერი ეს ჩვენთან ღია, ეს არის უნიკალურობა ზუსტად მისი. მაგრამ ნახე რა საინტერესო, თვითონ ეს პროცესი ხომ პრაქტიკულად ჩვენს ქვეყანას ეხლა ეცნობა მსოფლიო. შევთანხმდეთ ამაზე, ეგ ბოლო წლებია განსაკუთრებით და აღმოჩნდა რომ მართლა ძალიან ბევრ ამაში უნიკალური ფაქტები გვაქვს რეალურად და აი თვითონ ეს საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით თვითონ აი მაგათ რაც ახლა ხაზი გაუშვით რომ ის რა სხვაგან ძალიან სასათბურე პირობებში მოყავთ სანახაობრივი თვალსაზრისით ჩვენთან არის ღია გრუნტში. ეს გვანიჭებს გარკვეულ პრიორიტეტებს, არ საინტერესო არის მათთვის. ჩვენ მსოფლიოს ვერ გავაოცებთ ის რაც დღეს არის. ის ყველა საინტერესებს, ჩვენ ამას ვაკვირდებით სხვა შორის და ეს პრაქტიკამაც გვიჩი. ყველა საინტერესებს შენ რა გაგაჩნია, შენ ქვეყანას რა აქვს, რა არის შენი სიმდიდრე. აი როგორც ჩვენ ასე ვთქვათ თავს ვიწონებთ ჩვენი სამზარეულოთი. ჩვენ თავს ვიწონებთ ჩვენი ტყეებით, ჩვენი ველური ბუნებით, ჩვენი ბოტანიკური ბაღებით, ლანდშაფტით, ადგილმდებარეობით, ზღვით, ჰაერით. ყველაფერი ჩვენ ხო პატარა ქვეყანა ვარ და ამ პატარა ქვეყანაში ისეა მეთმა ისე გვარგუნა რომ ყველაფერი ახლოს არის. ჩანჩქერიც, მთის კურორტიც, ზღვის კურორტიც, ყველაფერი ახლოს არის. აი ეს არის ჩვენი უნიკალურობა. აი ამ ყველაფერს ჭირდება განვითარება, მოვლა და მომავალი თაობებისთვის გადაცემა და ზრუნვა, ზრუნვა ჩვენ ქვეყანაზე. აი ამით იწყება ყველაფერი. მე ვფიქრობ რომ ცოტა ხშირად ძალიან უბრალოენით უნდა ველაპარაკოთ ჩვენ ტურიზმზე. ძალიან მარტივად, ძალიან ადვილად გასაგებად. რომ ყველამ გავითავისოთ, რომ ეს არის ჩვენი მომავალი. ამით ვიწონებდით ჩვენ ყოველთვის თავს, რომ ვაოცებდით, ეს ხო ჩვენი სიამაყეა რა, ქართული სამზარეულო, ქართული სუფრა, ქართული ხელოვნება, ცეკვა, მუსიკა, ეს ხო ჩვენი სიამაყე, ამით ვამაყობთ ჩვენ, ეს არის ჩვენი იდენტობა, ისევე ეს ჩვენი ბუნებაც. აი გაოცებული, აი ისეთ ადამიანები მოდიან, რომ პირველად ვნახევ ხებს, აი კოცნიან, მერწმუნე, აი ეხვევიან, აი ესე როგორ არისო, ამას როგორ უვლითო, ესე როგორ არისო. იქ სხვათაშორის აუცილებლად მომადირო გაწყვეტინებ. ერთი ძალიან საინტერესო ჩვენ ძალიან ნაკლები ინფორმაცია გქონდა ჩვენ რაც გაგვაჩნდა იმის შესახებ, ხო? აი საკმაოდ ჩაკეტილ საზოგადოებაში ვცხოვრობდით და სხვათაშორის ამის მისტერია, ალბათ აი მაგა ჩვენ მაგა თბილისელია და დამეთახმება ამაში. თბილისელს მაგა სხვადასხვა კუთხიდან შემოსულ ადამიანებს ქალაქ ჩვენს ქალაქში ყველა ერთფაშად ამჩნევს რომ ყველაზე ნაკლები კონტაქტი ზღვასთან აქვს ბათუმელებს. თუმცა არიან ბათუმელების ნაწილი რომელიც ასე ვთქვათ გიჟდება ზღვაზე და ყოველდღე, მაგრამ მე ვიცნობ ადამიანებს რომლებიც წლების მანძილზე არ იყვნენ ბოტანიკურ ბაღში ნაყოფი. ადგილობრივებს მაშინ როდესაც ვიზიტორთა რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება. სულ მაინტერესებს რამდენად რამდენად გაიზარდა შიდა ვიზიტორების. მადლობა ზუსტად. ჩვენ ალბათ მეგობრებს დამეთანხმებიან რომ აი ესეთი გარემოა და თან აბსოლუტურად განსხვავებული ტარიფია მაგალითად ადგილობრივისთვის რომ შემოვიდეს და მაგალითად წელიწადში 2-3 ჯერ ამ გარემოში თან ამდენადაც ვიცი საპიკნიკე ზონებიც გაქვთ, ხო თუ არ ვცდები? გასაკვირველია. მთელი სეზონის მანძილზე არის საპიკნიკე ზონები, სადაც შეუძლია ადამიანს რიგიც მოქალაქეს წამოვიდეს და დაისვენოს და შიდა ვიზიტორების ამბავში რა ხდება? გარე ვიზიტორებს სანამ გარდავალთ? სხვა შორის
ცოტა გავიაროთ თან. ცოტა ასე ვთქვათ, სიღრმისეულად უპასუხებ აი თქვენს შეკითხვას. ჩვენ და ასე ვთქვათ, გვაინტერესებდა ბოტანიკურ ბაღზის შესახებ ინფორმაცია პირველ რიგში თუ ჰქონდა ადგილობრივ მოსახლეობას და შემდეგ საერთაშორისო ვიზიტორებს, აი ადამიანი ჩამოვიდა ქვეყანაში და ესეა ხო, აი სადაც არ უნდა ჩახვიდე, პირველი ასე ვთქვათ ინტერნეტით ეძებ რა შეიძლება ვნახო ღირსშესანიშნაობა ამა თუ იმ ქვეყანაში. Ჩვენ ვართ პირველ ადგილზე რეგიონში, აჭარის რეგიონში, რომ პირველი ასე ვთქვათ ვიზიტორი, რომელიც შემოაბიჯებს აჭარის რეგიონში. Პირველად მოდის ბოტანიკურ ბაღში. მოდის და შემდეგ იღება სხვა ტურისტული ატრაქცია. ეგრეც უნდა იყოს, მე ვფიქრობ. აუცილებლად, ესეა. მე და რაღაცა ეს სასტუმროებთან კომუნიკაცია ტურიზმის დეპარტამენტთან, მოკლედ დავწმუნდით, რომ იდეალურად არის ინფორმაცია. Ну, ჩვენი Facebook-ი აქტიურობა, მარკეტინგული ღონისძიებები, ცნობადობით ძალიან მაღალ დონეზე ვარ და არ გჭირდება ამ მიმართულებით. Და მე ასე ვთქვათ, თქვით რომ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი პირველ რიგში ადგილობრივებისთვის უნდა იყოს. ხელმისაწვდომი და არ უნდა თქვას ბათუმელმა ადამიანმა, განსაკუთრებით აჭარაში მაცხოვრებელმა, ბოტანიკურ ბაღში მომენატრა შესვლა და დათვალიერება. მოიფიქეთ ესეთი რაღაცა, მანამდეც იყო ეს ისა, მარკეტინგული გათვლები და მაგრამ დავხვეწეთ ჩვენ ეს 2018 წელს და შემოვიტანეთ უფასო დღეები, დავამატეთ უფასო დღეები. აი მაგალითად წელიწად დაახლოებით წელიწადში 12 ჯელ სრულიად უფასოდ საქართველოს მოქალაქე შეუძლია ბაღის ტერიტორიაზე უფასოდ შემოვიდეს. თუნდაც იგივე ზაფხულის პერიოდში. გაატაროს მთელი დღე. კი ბატონო, აი მაგალითად ბათუმობა მოვა ეხლა ძალიან მალე აპრილის თვეში. ბათუმობაზე სრულიად უფასოა საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს დღე შემოსასვლელი. ეხლა ჩვენი თემატური გამოფენები დაიწყება კამელეების, ბამბუკების, ვარდების, ყვავილების, შემდეგ შემოდგომის პერიოდში გადავინაცვლებ. და სხვა შორის მოიფიქეთ ესეთი რაღაცა, რომ ბოტანიკური ბაღის სივრცე გამოყენებული იქნება ასევე არათემატური გამოფენებისა, გასულ წელს ჩვენ სატესტოდ ჩავატარეთ ღვინის გამოფენა, არაჩვეულებრივი გამოფენა იყო. შემდეგ ჩავატარეთ ინტერაქცია ძალიან საინტერესოა. ღვინის გამოფენა ავატარეთ, აი ზუად ზღვა ხალხი მოვიდა, ამდენს არც არასდროს არ ყოფილა, აი რამოდენიმე 1000 ადამიანი მოვიდა. და ეს ჩვენ ძალიან გვახარებს, იმიტომ რომ ჩვენ რასაც 24 საათის განმავლობაში შრომობთ, გვინდა რომ ეს ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს და რაც თავარია, ქართველმა იამაყოს ამით. არსებობს ესეთი ადგილი, სადაც ყველაფერი მოწესრიგებულია, მრავალფეროვნება არის და თავს მოიწონებს ნებისმიერ ადამიანთან. პერიოდულად სხვადასხვა უწყებების ინტეგრირება ხდება ამ გარემოსთან. ანუ ადამიანები, ჯგუფები, ორგანიზაციები აცნობიერებენ, რომ მაქსიმალური ინტეგრირება მოახდინონ ამ სილამაზესთან. იმიტომ რომ მოხდეს მისი ემოციური ათვისება, მინიმუმ რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა მიიღოს ამ გარემოსგან სიამოვნება და იმართება როგორც ვიხდი, არატრადიციული ღონისძიებები უკვე, რომელიც დაუშვათ ადრე არ იყო და ეხლა ეყრება საფუძველი და ასევე საუბრობდით ვიზიტორებზე, შიდა ვიზიტორებზე, რომლებისთვისაც მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საინტერესო პირობები შექმნათ იმისთვის, რომ დაინტერესდნენ და მოვიდნენ. მაგრამ ყველა საინტერესო ამ ყველაფერში არის ის, რომ რაღაცა პერიოდი ბათუმი და ჩვენი გარემო არა სეზონზე იყო საკმაოდ მოსაწყენი, ალბათ ამაში მეთანხმები და როგორ იზრდება ეს დინამიკა და ყოველდღიურობა იცვლება ძალიან იმისთვის, რომ ადამიანმა წლის ნებისმიერ დროს იპოვოს რაღაც ტიპის გასართობი თავისუფალ დროს და რა ხდება ზამთარში ვიზიტორების თვალსაზრისით სხვათა შორის საინტერესო. რა თქმა უნდა, ეხლა ბოტანიკური ბაღი მაინც ასოცირდება ამინდთან, კლიმატთან, თუმცა არის ეხლა ესეთი დღეები, როცა ჩვენთვის მოულოდნელად ვიზიტ რაოდენობა ფიქსირდება ვიზიტორების, აი ესეთ ბათუმურ წვიმებშიც, განსაკუთრებით ჩაბატკვირას, უკმე დღეებზე განსაკუთრებით. Ну, საერთო ჯამში თუ ადრე, საერთოდ ასე ვთქვათ, ვიზიტორი არ დადიოდა ესე წვიმიან ამინდებში, დღეს უკვე ბათუმის ბოტანიკურ ბაღში ნახავთ ვიზიტორებს თუნდაც წვიმიან ამინდებში. ეს ესეთი ზამთარი ქონდა. რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესი არის, რომ ზუსტად ის ინფრასტრუქტურა შეიქმნას ბაღის ტერიტორიაზე, რომ წელიწადის 4-ვე პერიოდში იყოს საინტერესო. ტრანსფორმირებს ეს. განსაკუთრებით ეს ღია კაფეები. ეს იქნება. ჩვენ ახლა ვამზადებთ ძალიან დიდ მასშტაბურ პროექტზე ვიწყებთ მუშაობას. ვარაუდობ, რომ წლის ბოლომდე უკვე მზა პროექტი გვექნება და ახლა გავდივართ უკვე შესაბამის ასე ვთქვათ ინსტანციებს და შესაბამის ეტაპებს. ეს არის ბათუმის ბოტანიკური ბაღის ზღვისპირა პარკი ქვია. ეს არის ჩაქვის მხრიდან შემოსასვლელში. ეს არის დაახლოებით 20 ჰექტარზე მეტი ტერიტორია. სადაც გვინდა რომ შეიქმნას ბულვარი,
ჯერჯერობით ასე ვთქვათ იდეის დონეზე სახელიც ესეა რომ ევროპული ტიპის ბულვარი, ევროპული, იმიტომ რომ თვითონ მცენარეები კონტინენტიდან ევროპული არის წარმოდგენილი. Ну, ახოთ შემდეგ სახელთან დაკავშირებით, თავარია კონცეფცია აქ იქნება ის რომ ბახში შემოსულმა ვიზიტორმა მიუხედავად წვიმისა, ნალექისა, თოვლისა თუ ასე შემდეგ, მთელი დღე დაახლოს ბაღის ტერიტორიაზე. Აქ იქნება შესაბამისი სივრცეები, თუნდაც საბავშვო სივრცე, საგანმანათლებლო სივრცე, წყნარი დასვენების სივრცე, აქტიური დასვენების სივრცე, სამკითხველო სივრცე და ის თავარი, ასე ვთქვათ, სეგმენტები და ესეთი სივრცეები, რაც აპრობირებულია სოფლიოს სხვადასხვა მნიშვნელოვან პარკებში, ბულვარებში და ასე შემდეგ. აი ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტზე მუშაობთ, დაწყებული გვაქვს მუშაობა და ამით ჩვენ პრაქტიკულად უკვე შევთავაზებთ ვიზიტორსო ბათუმის ბოტანიკურ ბაღში, მიუხედავად ასე ვთქვათ ამინდისა და კლიმატისა, შესაძლებელია კომფორტულად ასე ვთქვათ დააყოს მთელი დღე. А визиторებს აქვს საშუალება მაგათ რაღაც სახეობები შეიძლება გაქვთ ესეთი სერვისი. Რა თქმა უნდა, ჩიტობროთ შეკითხვა, როდესაც მოვდივარ და ამდენ საინტერესო რაღაცებს ხედავ, თუ არის საშუალება იმისა, რომ მაგალითად რაღაც დავინტერესო და შევიძინო. Დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც გვაქვს თემატური გამოფენა, ეხლა ძალიან მალე გვინდა რომ უმასპინძლოთ კამელების გამოფენა, ჩვენ კამელების გამოფენა ტრადიციულად ამით ასე ვთქვათ, ხსნით და წრიდან წლამდე ასე ვთქვათ, ვთავაზობთ ვიზიტორებს მრავალფეროვნებას, უფასოდ იქნება რა თქმა უნდა ეს დღე და ამ პერიოდში იქნება დაუშვათ კამელის ნერგის, სხვადასხვა სახეობისა და ჯიშის და ფერის გაყიდვა ძალიან მიზერულ და ძალიან ხელმისაწვდომ ფასებში. შემდეგ იქნება დაუშვათ ვარდების და ეს აი თუ რას ვიძახი, მაგალითად სხვა პერიოდში, აი მაგალითად მოვედი ბოტანიკურ ბაღში და მინდა რაღაც შევიძინო. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით არსებობს სპეციალური ასე ვთქვათ საიძე ინფორმაცია ბოტანიკურ ბაღის და ხშირი გამოხმაურებები გვაქვს ასევე სოციალურ ქსელში. ასე ვთქვათ გვემკითხებიან ამა თუ იმ სახეობის შესახებ, თუ გაქვთ რა ღირსა და ესე შემდეგ და ჩვენ ასე ვთქვათ სრულ მომსახურებას ვთავაზობთ და ძალიან ხელმისაწვდომი ფასებში გვაქვს სცენარები. ეს ფსე ჩვენ ინტერესი არ არის აი ამით რაღაცა, ეს ის სცენარებია რომელიც უკვე ჩვენ კოლექციაში გვაქვს, ასე ვთქვათ ზედმეტად, ასე ვთქვათ ზედმეტია უკვე ბაღისთვის და ამით ასე ვთქვათ დამატებით შემოსავალს უჩენთ ბოტანიკურ ბაღს. ალბათ საინტერესო პროცესია, როდესაც ამ მადლობა ღმერთს ამ გახსნილობაში, ამ პერიოდში, როდესაც შეგიძლია წახვიდე და ნახო არა ინფორმაციულად, არამედ ფიზიკურად მიხვიდე სხვადასხვა ქვეყნის ბოტანიკურ ბაღებში წამყვანი ქვეყნების მათ შორის და გაეცნო ინფრასტრუქტურას და ასეთი ტიპის ხიბლი არის ხოლმე, როდესაც გამოცდილებას იზიარებ, გარდა იმისა, რომ შენი შეიძლება კონდეს კონკრეტულად შენს მიერ იდეა, რომელიც გინდა განახორციელო, მაგრამ გამოცდილების თვალსაზრისით რა ხდება სხვადასხვა ქვეყნის ბოტანიკურ ბაღებში და ამ ტიპის გამოცდილება რამდენად საზიაროა შენთვის? რასაკვირველია ეს კომუნიკაცია, როგორც თქვი ჩვენ საჩურს ურთიერთობებს ჩვენ. Ну, შეიძლება მიდიხარ სადღაც და ძალიან შესაძლებელია იგივე პროექტის განხორციელება ჩვენთან. ჩვენ არა ვართ რაღაცა არ შეგხარბებია არავის არაფერი. მე ხა ძალიან ბერ ბოტანიკურ ბაღში ყოფილა, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ყოფილა, ევროპის სხვადასხვა ბოტანიკურ ბაღებში და ეს ყველაფერი მე არ შემხარბებია, იმიტომ რომ ეს ძალიან რეალისტური რომ ძალიან მალე გაკეთდეს ჩვენთან. ეს არ არის მიუწვდომელი, არც ფინანსური რესურსი და არც გონებრივი შესაძლებლობა. ამის რესურსი ბოტანიკურ ბაღს აქვს და როგორც გითხარით, ჩვენ ამ ყველაფერს თანმიმდევრობით ვახორციელებ და ძალიან მალე ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი ერთხელ და სამუდამოდ ბოტანიკურ ბაღს ექნება, დასრულდება ეს ძირეული კაპიტალური, ასე ვთქვათ, პროექტები, რომელიც საბაბი იქნება დანარჩენი კიდევ ძალიან დიდი პროექტების წამოწყებისა. გარდა იმისა, რომ ვიზიტორების საშუალებით და სხვადასხვა წყაროებით გაქვთ თქვენი შემოსავლები იმისთვის, რომ გამართულად იარსებოთ, სერიოზული ინფრასტრუქტურული ცვლილების დროს სახელმწიფო გიდგათ ხოლმე გვერდში. თუ კერძო ინვესტორები თუ რა ხდება მაგასაც? მაგალითად არის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ცვლილება, რომელიც არის ძალიან დიდ ფინანსებთან კავშირში. ამ შემთხვევაში რა შევებით? რა თქმა უნდა, ჩვენი ასე ვთქვათ დამფუძნებელი გახლავთ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მერია და ძალიან ხშირად კაპიტალურ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ჩვენი მოთხოვნით მონაწილეობა მიუღია და არსებობს კიდევ სხვა გზა, ესე თანადაფინანსებთან ორხრივი ასე ვთქვათ ბიუჯეტით, როგორც მუნიციპალიტეტის, ასევე ჩვენი ამის პრაქტიკა არსებობდა, არსებობს. მაგალითად იყო ესეთ შემთხვევა, როდესაც პანდემიის დროს ბაღი დაკეტილი იყო და სრულად სახელფასო ფონდი მუნიციპალიტეტმა იყო და არ მოხდარა აქ ადამიანური რესურსის შემცირება პირიქით. ქალაქის მერია ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ის რესურსი, ის მოთხოვნები, რაც იმ პერიოდში საჭირო იყო, ბოტანიკური ბაღი იყო უზრუნველყოფილი თავიდან ბოლომდე.
ასე რომ სახელმწიფოს გუეთში დგომას ჩვენ ვზნობთ როგორც მუნიციპალურ დონეზე, ასევე რეგიონის საერთაშორისო ორგანიზაციები ირაკლი არის ხოლმე, მაგალითად სხვადასხვა პროექტებში, მაგალითად ერთხელ მახსოვს ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია დაეხმარა ქედას მაგალითად რაიონს ძალიან ბევრი საინტერესო პროექტების განხორციელებაში. იგივე თუნდაც წაღან აღნიშნე რომ გადაშენების გზაზე მყოფი სცენარები ან გარკვეული ასე თქვა წითელ ხაზში მყოფი სცენარები ზოგადად ამ თვალსაზრისით ღებულობთ რაიმე ტიპის დახმარებას ან დაუშვათ იგივე საერთაშორისო ორგანიზაციები თუ არის გარკვეული ტიპის პროექტებს რომ აფინანსებთ ეს სხვადასხვა სფეროში ესეთი რაღაცები ხდება იგივე ადამიანის უფლებების სფეროში ხარაშოში მაგრამ მაინც რასაკვირველია საერთოდ ამ საერთაშორისო მიმართულებებს აქვს ძალიან ბევრი მიმართულებები ჩვენ განსაზღვრული გვაქვს ეს მიმართულები საქართველოში აკრედიტებულ პრაქტიკულად ყველა საელჩოსთან ძალიან მეგობრული და კოლეგიალური ურთიერთობები აქვს აი მაგათეთ რამდენიმე დღის წინ გახდით იაპონიის ელჩის მოწვევით იმპერატორის დაბადების დღეზე იაპონიის საელჩოსთან ერთად ძალიან აქტიურ პროექტზე მუშაობთ ბათუმის ბოტანიკურ ბაღში არსებულ იაპონურ განყოფილების რესტავრაცია ასე ვთქვათ რეაბილიტაციის პროექტზე და ეს პროცესი ერთადერთი იაპონური ენის მცოდნე ბათუმში ძალ ლაშა ბოლქოზე მყავდა ხალხს გადაცემაში წინა კვირაში სხვათა შორის და ასევე გვაქვს სხვადასხვა საელჩოებთან თემატური საკითხები რომ ძალიან აქტიურად აი მაგალითად ჩინეთთან რამდენიმე წლის უკან ვიზიტი შედგა და ძალიან ნაყოფიერ და ჩვენ კოლეგებიც იყვნენ ჩამოსულები და აი ესე სცენარეული ნაწილით ინფრასტრუქტურის მიმართ პროექტებში საგანმანათლებლო პროექტებში გასულ წელს ჩვენი თანამშრომლები იყვნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში მივლინილი საგანმანათლებლო ძალიან საინტერესო საკითხთან მიხვედი რა საგანმანათლებლო პროექტებში ჩაგეძიო და მე გავაგზავნე და ესე აქტიურად საერთაშორისო ურთიერთობებს აი რაღაცა როდესაც პულსი უწყების არის მშვიდი და არ არის გარე ურთიერთობები გაძლიერებული და შიდა ქვეყნის შიგნით ტერიტორიაზე ხდება რაღაც ცვლილებები დაუშვათ მაგრამ როდესაც იზრდება საერთაშორისო ურთიერთობები გუნდის მუშაობის პრინციპი იმით რომ მე კიდე ცალკე სხვა კულტურაა სხვა სიხშირეა კომუნიკაციის და შეიძლება რაღაც მოცემულობაში ადამიანი იყოს ვარგისიანი, მაგრამ საერთაშორისო ურთიერთობებზე რო გადადიხარ, უკვე იქ სხვა უნარები საჭიროა. რასაკვირველია, ხდება ამ ადამიანების გადამზადება თუ მინდა მესაუბრო ცოტა გუნდზეც. რასაკვირველია, ამიტომ რომ იდეები ძალიან მაგარია, ეს იდეები განხორციელებადია, მაგრამ გუნდის გარშე ძალიან რთულია. რასაკვირველია, მოგესენებათ არსებობს პროტოკოლური ნაწილი ურთიერთობებისა, მოლაპარაკების კულტურა, საკითხის დაყენების, ასე თქვათ, აუცილებლობა, მიზნობრიობა და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ეს გამოცილება მე უკვე შევიძინე და რა თქმა უნდა, მენეჯმენტის ზედარგოლსაც აქვს ჩემთან ერთად, ჩვენ ძალიან ასე თქვათ, მოზომილები ვართ ამ მიმართულებით. ვიცით ვისთან როგორი რაენით ვილაპარაკოთ, რა თანმიმდევრობით ვისაუბრ და ის ეტიკეტი და ის პროტოკოლი, რაც არის ასე ვთქვათ საერთაშორისო დონეზე, დღეს სტანდარტად ქცეული, ამას ჩვენ ყველაფერს ვიცენ და ასე ვთქვათ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით. ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს საერთაშორისო კონფერენციებში მონაწილეობისა და ასევე მასპინძლობის, ასე რომ ბათუმის ბოტანიკურ ბაღში ნამდვილად გამოირჩევა მიმართულებით. ერთ-ერთ მნიშვნელოვან კონფერენციაზე ისაუბრე და საინტერესო არის როგორც შენ აი ამ დარგის სპეციალისტ აი ბოტანიკური ბაღის დირექტორს უკვე 9 წელია სპეციალისტი ზვიად მე არა ვარ არც ბიოლოგი არც ეკოლოგი არა ვარ აგრონომი მაგრამ აქ ხარ უკვე 9 წელია ეს უკვე ძალიან დიდი პრაქტიკაა და ფაქტი არის რომ დღეს ამასეთ ერთ-ერთ ძალიან ძალიან ნოვატორ ადამიანს ვესაუბრებოდი და საბოლოო ჯამში მივდივართ იქამდე რომ ყველაფერი გადადის პრაქტიკულ გამოცდილებას. რასაკვირველია. რა არის პრაქტიკა? შესაბამისად მე შეიძლება თეორიულად ვიყო სპეციალისტი ამ დარგის, მაგრამ როდესაც ყოველდღიურად ხარ ამ ყველაფერში, გესმის კომუნიკაცია გაქვს ამ დარგის სპეციალისტებთან. ძალიან დიდი პრაქტიკას ღებულობ. ეგ არის უზარმაზარი რამ და ბუნებრივია ხა ყველაზე უკეთ გესმის ამ ყველაფრის იმიტომ რომ ამდენი ხანი ხარ აქ, მაგრამ რა არის შენთვის ის უახლოეს მომავალში ყველაზე მაგარი მიღწევები, რასაც ფიქრობ, რასაც გეგმავ? ან მიღწევები რა იყოს ეს აბაზე, ასე ვთქვათ, ისაუბროს თანამშრომლებმა, მენეჯმენტმა, რა არის რასაკები? ეხლა რა? ეხლა რა არის? ჩემი მთავარი მიზანი ეხლა რა არის და საერთოდ ჩემ თავს უსვამ ამ შეკითხვას. რა უნდა იყოს საბოლოო ჯამში ბოტანი? აი ეს შემოსავალი ჩვენ პრაქტიკულად ის ვიზიტორთა რაოდენობა რომ მე წლიდან წლამდე 20-დან 25%-ის მატება გვაქვს და ქვეყანაში ვითარდება და იმედია ესე გაგრძელდება.
თავარი იყოს შვიდობა და სტაბილურობა და ის პირდაპირი ფრენები რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს და მომავალში არსებობს ის პირდაპირ აისახება ბოტანიკურ ბაღში და ეს ასევე დამატებით არის ბოტანიკური ბაღის შემოსული ვიზიტორთა რაოდენობა და შემოსული ასე ვთქვათ თანხა და ბიუჯეტი და ბოტანიკური ბაღის ფინანსური მდგრადობა მომავალში ჩვენ ძალიან დიდ ნიშნულზე ავედით ფინანსურად და საბოლოო ჯამში სად უნდა წავიდეს ეს თანხა. Რა თქმა უნდა, ეს მოვლა პატრონობას და კაცად არის გაწერილი და ეს თანხა იხარჯება თავის მიმართულება აქვს. ასე რომ სახელფასო ფონდი იქნება, ბოტანიკური ბაღის მოვლა პატრონობა იქნება, ის საჭირო პროექტების დაფინანსება იქნება და ესე შემდეგ. ყველაფერს აქვს თავისი მიმართულება, ძალიან კაცრად, ძალიან ასე ვთქვათ, პრინციპულები ვართ ამ საკითხში და თითეული თანხა რომელიც დაიხარჯება ამ თუ იმ პროექტში, თუნდაც საგანმანათლებლო პროექტში, იმან თავისი უკუ შედეგი უნდა მოიტანოს და მომავალში კიდე სხვა რაღაცები დაიგეგმოს. მე ხა მუშაობ ესეთ რაღაცა, ის პარკი რომელიც თქვენ ახსენეთ. ეს არის ჩემი ასე ვთქვათ, ჩემ თანამშრომელთან ერთად ოცნება. მინდა რომ დაახლოებით 20 ჰექტარზე ეს დიდი სივრცე, დიდი აი განტვირთვის სივრცე შეიქმნას. ადამიანი მოვიდეს, დაისვენოს ოჯახთან ერთად, სანახაობა შევთავაზოთ. შევთავაზოთ პრაქტიკულად ყველა ის მომსახურება და სერვისი, რაც დღეს აპრობირებულია მსოფლიოს ცნობილ პარკებში, ცნობილ ბულვარებში, ცნობილ ბოტანიკურ ბაღებში. მეორე მთავარია ეს მინდა პროექტი, დიდი პროექტია, ეს არის საგანმანათლებლო სივრცის შექმნა, სივრცის ეს გულისხმობს რომ უნდა აშენდეს შენობა. ამ შენობაში თავს მოიყვანეს მენეჯმენტი, ძირითადად ეხლა ჩვენ ცოტა გაფანტულები ვართ, 2-3 შენობა გვაქვს, სადაც გადანაწილებული ვართ. ამ შენობაში თავ მოიყვანეს მენეჯმენტი, ამ შენობაში განთავსდება ჩვენი უნიკალური ჰერბარიუმი, ჩვენი უნიკალური ბიბლიოთეკა. შეიქმნება ასე ვთქვათ შეხვედრების ოთახი, აუდიტორიები, კი, ახალ შენობაში. აი ხაც ამას მუშაობ და წლის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. აი ამ შენობას ექნება, ანუ ეს იქნება სანახაობრივი შენობა. კი, აგურეთ, აი ამ შენობას ექნება, ეს კი არ არის შენობა, რომ მე კარგ შენობაში ვიზა. რა თქმა უნდა, შენობა ლანდშაფტურად დაიგეგმება და უნიკალური უნდა იყოს და რა ვიცი, მე ფიქრობ ბოტანიკის სახლი უნდა დაერქვას მას. ამ შენობაში ასევე კომერციული დანიშნულებაც იქნება. ჩვენ მოვაწყოთ ისეთ სივრცეს, სადაც დავშოთ რომ გვაქვს ეს შემთხვევები, რომ მოვიდეს რომელიღაც კომპანია და თავის თანამშრომლებისთვის რაღაცა შეხვედრები გააკეთა. ამისთვის ჩვენ ფინანსურ რესურსს ასე ვთქვათ მივიღებთ. ამ სივრცეში შეიქმნება აუდიტორიები. მე მაქვს იდეა და ამ იდეას ახლა რა ვიცი, არ მინდა რომ ხმა მაღალი ნათქვა მიიყოს და არ მინდა რომ რაღაცა უაზროდ წარმოთქულიყო. მე მაქვს იდეა რომ ბათუმის ბოტანიკურმა ბაღმა გამოზარდოს ძალიან ძლიერი მებაღეები, ძალიან ძლიერი აგრონომები, დეკორატორები და პრაქტიკულად ასე ვთქვათ, დეტალ დასავლეთ საქართველოს, არ მინდა არავ შეურაცხყოფა მივაყენო, იმიტომ რომ ქვეყანაში არსებობს მერცმადლობა ძალიან მაღლესი დონის პროფესიული სასწავლებლები, ინსტიტუტები, უნივერსიტეტები და ასე შემდეგ. ბოტანიკურმა ბაღმა აღზარდოს ეს ძალიან კარგი სპეციალისტები და რაც თავარია, ეს აღზრდილი თანამშრომლები ისევ მოემსახუროს ეს კვალიფიციური რესურსი, ისევ დაუბრუნდეს ბაღს და ეს იყოს უწყვეტი პროცესი, იმიტომ რომ ამ ბაღს ყოველთვის შეიძლება კარგი აზრონომი, კარგი ლანდშაფტის არქიტექტორი, დეკორატორი, მებაღე, აი მცენარეებს ხომ მოვლა ჭირდება. აი ეს რესურსი და ეს ინტელექტუალური სი უნდა შეიქმნას. თვითონ ამის ესა ბაზა არსებობს. გვაქვს იდეა, რომ შეიძლება ჩვენ მოვიწვიოთ გერმანიიდან, პორტუგალიიდან, ესპანეთიდან ცნობილი ბოტანიკოსები, აგრონომები და მოვიწვიოთ და ამ ხალხს დავაკეთებთ კიდე ლექცია. ანუ ერთგვარი პროფესიული სასწავლებელიც უნდა შეიქმნას. აი ამ შენობაში იქნება აუდიტორიები და ასე შემდეგ. ესე იგი, რეალურად რეგიონისთვის არის ძალიან ძალიან დიდი სიმდიდრე ბოტანიკური ბაღი. და ის სიახლეები, რომელიც თანდათანობით ინერგება და თან იდეები, რომელიც გაქვს ირაკლი სამომავლოდ, ესე იყოფა ხოლმე გარკვეულ დეკადებად, რა პერიოდში რა უნდა გააკეთო და უშუალოდ და უახლო ეს ყველაზე საინტერესო სიახლეებს მაინც რას ფიქრობ? ეხლა მაგალითად შენობის იდეა, რომელიც ვითხარი, სადაც იქნება პარკი, ბოტანიკური ბაღი, თავიდან ბოლომდე ყველაფერი ერთ სივრცეში გაერთიანდება. ეხლა წარმოვიდგენია ხო რა ტიპის დიზაინის იქნება, როგორი თანამედროვე შენობა იქნება და რამდენად მიმზიდველი იქნება თუნდაც. აუცილებლად. იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ხო თვითონ სამეცნიერო პროცესის პარალელურად ეს იქნება ალბათ სანახაობრივი. რასაკვირველია. მნიშვნელოვანია და აი ეს პოზიტიური დინამიკა ძალიან მისასალმებელია და მართაც სულით და გულით გულშემატკივრობ და გელოდები იმ ყველა სიახლეებს, რომელიც
uachloiz perioadă când xurtiel de bat cuentan. Da, am bis paralelurat izer de bagundi. Ce de bat axali samușoa adgile bitu rogorari. Ratcom da, botani gurbaga tetu nistulovani organizatia mi martule bide dasak mi bis mi martule bide is motxoni lebe bide is asetuat perspektive bine omelit mi utuies bide bide proporțiula ta isacheba adamianu resurse. Da, este tamate bine, așa că samușeau adgilis găcene să ți nișnăuș. Aramarto fizicuri zâlis condi adamii, aramet intelectualurista. Cola mi-am artule bine, practicul atis mom sahure bine, infrastructura. Am cola pentru adamii nu resurse cine va magra tu tavre cu alipitizire poli. Să arăris ro, vigat să dau asta cum. Zâlen nișnăvane, ci cu un zâlen nișnăvane tu acu de bine, amazda titrosu utmot calificatia. Îmi spuiți că arg zilele specialiste, ce am o calibre rogor să mă uite, arări să văd de bolor, am garem eu, dar găhuide, este garem, am însă șoală băscat zilele ustoie. Tauis specialiste pătrnertat, tauis sauțar baza pătrnertat, adamenu reșe. Cam o zilele băscate. Mereu îți mă aruncă că de atât mi-e ore, prom în perioada de sat tânăm, prom de tăcută șoris. Mereu îți zăcod, ce am așa sus la liberdeni și îți zăcod îi roșta, tot tânăm și vreți bătani cu mine magis mătki. Îmi deni mușa, mașină magis. Am cola perzida, zâle năxlogada cu eta condai. Merti tu ismanzilze, rodestat smușa obdi mașin cu ei gata semis operatorii co, mamu ca chicuat. Zâle didi mă dlobot greu undele interviu este sirac nida. Ne gut spelat gata, ne tu alți chemis gutam. Merta tine didi mamu marfazan serios nu siac le vigene, bat uachlos perioj. Sair tot rodestat raime temaze sau brup sum maxen de bai sutuli perioj romi de zgamu vede cu ei. Otros da tine bie, uai sul uachlos ar suli. Romel infrastructură nu trebuie să fie saubari, să fie raze, să fie sine, să fie nand. Acum am ușa uia, dar mine bie, bat ragat, ragat, sers, maximul tot fel de bun rom, voi da nat, trebuie da, trebuie să fie absolut tot ce am ușa mea, lobă, da, cu ce pe atât sulep țar mate, da, vreau de bit cu un an, da, ne vor să ia. Didi Madloba, zuia, da, ne, nu știu ce ce veți adi, stavari prioritate, de mesa obrat, cu un an, nu, tu ne interesezi pe rurații, cu tumța amit, artar de babota, ne gurba, zuia, mosacolida. Să spunem că în zâle am văzut că mă bigoază, amăși, mai dar unde va să zicem că am ochi să obașii, pentru că mă gândesc că godeți sal puri băgi, așa vei magam tine năcerași, să ai tot zâle unicaluri proiecte de amasat, mai să zic că doi băgai gipsi, și tot zâle mișcăm proiecte bicoți, de mă magam tine năcerași, că în zâm, așa tot că amis perchurși, udga vartă, guinda, i cât srob, zâle mișcăm ane sivce, bise icuna, i cât acti urat mușaut, mugetum tăsăt da bărșit, maximal urat silotro. Ჩვენი ეს სიმდიდრეს უნიკალური ბუნება მაქსიმალურად კიდევ უფრო მრავალფეროვანი იყოს და ეს მრავალფეროვნება შეიგრძნოს ჩვენმა როგორც ადგილობრივმა ასევე საერთაშორისო ვიზიტორმა. Ძალიან დიდი მადლობა და მოვალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა ზვიად.